საღამომ შვიდობის 17 საათი 24 წუთი სრულიად საქართველოში მოგესალმებით ყველას ეთერში თაკო მელიქიშვილი და ჩვენი გადაცემა რადიო დუეტი თაკოსთან ერთად საოცარი სტუმრები ყავს დღეს მოგესალმებით საღამომ შვიდობის და პირველ რიგში რა თქმა უნდა დიდი მადლობა ჩვენთან მობრძანებისთვის ის რომ გვესტუმრეთ და ის რომ ახალ სიმღერას ექსკლუზივის სახით ახლა ჩვენი სპერელი მოისმენს პირველ რიგში მაინტერესებს როგორ ხართ როგორ განწყობაზე იმყოფებით როგორია წინა საახალწლო განწყობა, მოდი ასე ვთქვათ და ასე დავიწყოთ ჩვენი გადაცემა. Მე შეჯერებით არ გძნობ ამ განწყობას, იმართლა გითხრა, იმიტომ რომ სულ რაღაც სამსახურის ენერგიაზე ვარ და ჯერჯერობით ვერ გეტყვით რომ. ის რა მე უგრძნობა. რატო ქალაქში უკვე იგრძნობა, მე ესე ვფიქრობ საერთოდ. ვერ მოვასწარი ნახო ქალაქის, იმიტომ რომ ვაგზლიდან მოვედი ეგრევე თქვენ ეთერში. და იმიტომ არ ვიცი. ისე არის, მე ვფიქრობ შენ იგრძენი ახალი წელი, იმიტომ რომ სახალხო სიმღერას მოვისმენთ დღეს და. კი ბატონო, კი ბატონო, მინდა რომ აქვე დავამატო, ვიგრძენი მე. აქ დაგავდინარე უკვე რა და სიმღერაზე იმუშავე, რომელიც სახალხო არის, ასე თუ ისე ვფიქრობ. იცი რა, ჩაწერის დროს მსახიობივით გავიხსენე, მაგრამ ეს სიმღერა იყო ჩაწერილი იმისთვის, რომ ხალხმა ისმოს. ახალი ირაკლი ეს სიმღერა, ანუ ეხლა დაიწერა და ეხლა ჩაიწერა, ხო? კი, გუშინ იყო ბოლო წერტილი. აჰა. დამსვარი და ძალიან კარგი და ესე იგი დასრულდა თუ რა და წერტილი დაიწერა რა სიმღერას, ეგრევე მოხვედი ჩვენთან ჩვენ ჰოლდინგში, როგორც ყოველთვის ხდება ხოლმე ეს ყველაფერი და მე აქვე მინდა აღვნიშნო, ძალიან მიხარია, იმიტომ რომ რამოდენიმეჯერ ჩვენ Viber ჩართვა გქონდა ჩემს გადაცემაში, ჩემი გადაცემის ფარგლებში და ის რომ დღეს აი ესე პირადად შევხვდით ერთმანეთს და ესეთი საოცარი სტუმრები ყავს გადაცემაში, რა თქმა უნდა ძალიან მიხარია და მოხარული ვარ. ხო, ახალწელს და კავშირებს მოგესალმებით, ძალიან დიდი მადლობა რომ მოგვიწვიეთ და ამ საოცარ სიმღერას მღერის საშუალება მოგვეცა და გაჟღერების პირველად რადიოს ეთერში, რადიო არ დაიდარდოს ეთერში. მე პირადად მომიყვანა ზუსტად ამ სიმღერამ მომიყვანა ირაკლი ახალი წელი. თქვენც მოისმენთ და მინდა რომ ამ სიმღერამ თქვენც მოგიყვანოთ ახალი წელი, იმიტომ რომ ძალიან თბილია, სიყვარულით სავსე და ბევრი ფიფქები დაგეცემათ დარწმუნებული ვარ და იმედია მოთავს წელს. მოდით მაშინ ახლა ჩვენ ვისაუბროთ ჯერ ამ სიმღერაზე, ანუ ახალი წლის თემას შემდეგ ისევ დაუბრუნდეთ, ვისაუბროთ ამ სიმღერაზე. როდის დაიბადა იდეა, როდის დაიწერა მუსიკა, შემდეგ როგორ დაიწერა ტექსტი და ასე შემდეგ და ზოგადად როგორ დაიწყო თქვენი მეგობრობა და შემდეგ უკვე თავისთავად თანამშრომლობა, იმიტომ რომ ფაქტიურად შეიფუთა სიმღერა, რომელიც დღეს გაჟღერდება და სამივემ მიიღეთ მონაწილეობა ამ სიმღერის ასე ვთქვათ დაბადებაში. ეს სიმღერა ძალიან საინტერესო დაიბადა, ირაკლის ზარიდან დაიბადა ეს სიმღერა, მაგრამ მე უშუალოდ შემიძლია ვისაუბრო ირაკლი სიმღერის დაბადებაზე ისაუბროს და მე შემოერთებაზე ვისაუბრებ ჩემსაზე. გისმენთ. როგორ დაიწყე შენი, იმიტომ რომ ქრონოლოგიურად. ოკეი. მე და ირაკლი შარშანი ყოთ ფორტები ბედობას გავიცანით ერთმანეთი. გიორგი და ირაკლი იცნობდნენ, მე გიორგი გილიგაშვილის დაგახლავართ, ვინც არიცით. მე ამაყება ეს ფაქტი. ხო, და მოკლედ გავიცანით შემთხვევით ერთმანეთი. და ისე მოხდა რომ მეთქი გიორგის დავარდა, ვაი მართლა ისე ეს რაღაც ამბავი და ისე დავმეგობრდით მაგ საღამოს რომ ბოლოს ვიმღერეთ ვიცეკვეთ რაღაცა ლექსი ვთქვით და მეთქი ისე არ ქნა მეთქი რომ შემდეგ კლიპში თქო ბექებში შუბადუბა მაინც მათქვით ზუსტად ეგრე იყო და ირაკლი ანუ ხო არ გადაობო ასე ვთქვა ჟარგონულად ცოტა აუცილებლად და ჩავარტყითი ხელი მაგრამ იმის მერე არ გავხსენები არც მე არც ირაკლის ეხლა როგორ დაიბადა სიმღერა და მე ესე შემოვერთდი შემთხვევით ანუ ბედობას და ესე რაღაც რო გინდა და რო ჩაიფიქრებ არაფერი არ ხდება ისე და აი ესე არ მომხდარა ესე იგი გჯერა ბედობა აუცილებლად გჯერა ბედობის და სიტყვის ზალის მჯერა და იმ ჩარტყმის ზალის მჯერა იმიტომ რომ მართლა სრულიად ვითომ შემთხვევით მაგრამ აი ამ ხელა წინა ამბავი ქონია რო ხელი ჩაუტყით და მე ვარ ამ სიმღერაში და სიხარულით ვემღერები ირაკლის მუსიკომ დღეს მომიყვა ეს ისტორია და გამახსენა ის შარშა ბედობა. აჰა. მე ვიკითხე ცოტა გლობალური რაღაცა ჩაგვეფიქრები. მეტი რამე რატო არ იქნება ბედობა და შანსი ისე ვიქნება. ხო და. სიმღერა მოვიდა. რა ვიცი, მე საქართველოს შეგურს გადმოვედი. ეგ გამოვიდა რომ რამდენი ხანია გადმოხედა რომ მესამე წელია. მესამე წელია უკვე კი ბატონო. თვითონ მოდის სიმღერები, აი ბათუმში მზეა დაიწერე თვითონ. აი როგორ გითხრათ არ იყო ეგრე რომ დაუჯექი და დავწერე. ეგრე არისო. ბათუმის ქუჩებში დაუგულაობდი და მომივიდა ეს მელოდია და გავიქეთ სახში რომ 15 წუთში გამეკეთებენ დემო. იგივე პრინციპში მოხდა ახლაც. უბრალოდ ახლა უკვე დიდი სტუდია მაგ ბათუმში და დაიწერეს მელოდია.
გაუგზავნე გიორგის და გიორგიმ დაწერა საოცარი სიტყვა მეგრელს. გიორგი, შენაც გვეწყვეამ სიმღერესთან დაკავშირები და საღამო მშვიდობის კიდევ ერთხელ მოგესალმები და სიცოცხლე. ყველა ვინც ცოცხალია, სიყვარულით სავსეა და ვისაც წამს რომ სადაც სიყვარულია იქ ღმერთია და სადაც ღმერთია იქ გამარჯობა. დიდი სიყვარულით მოვედი და ჩემთვის მნიშვნელობა არ აქვს სიმართლე გითხრათ, ახალი წელია, ძველი წელია, შუა წელია, მნიშვნელობა არ აქვს, როდესაც ჩემს ძმებთან და ჩემს დაიკოსთან ერთად ვარ, ყოველთვის მიხარია და მადლობა უფალს. მით უმეტეს თქვენს ასეთ საოცარ მასპინძლობაში და სიყვარულში როგორც გაგვდით. ასე ძალიან გამახარეთ თქვენი სტუმრობი და აი რომ გადმოიგზავნა ეს სიმღერა სარამის ლექსი შეიქმნებოდა. ეს იგი მე არ ვიცოდი ირაკლიმ და ნუცა რომ ხელი ჩაურთ. ხო ეს ბედობის ამბავი. მე მერე გამახსენდა გიო. მე ძმამ კითხულობს სიყვარულს და მეუბნება გილი ბიჭო რაღაც ესეთი ის მაქვს რა ქვია სვეცკი მელოდია რა და ჩემ თავს გაფიცებ. ბიჭო რამე ლექსი ხო არ გექნება ჯიბეში რომ მათხოვო რა და ბიჭო მეთქი არა ჯიბეც არიელია შეიძლება მაგრამ ბიჭო რაღაცას ესე შეკვეთით ხო მუზებს ვერ უხმობ ხოლმე რა დიდი ხანია აღარ უპასუხობენ ტელეფონზე მუზები და ვერ შევპირდი ძმას და მეთქი ვეცდები ჩვენი ძმობის სიყვარულით ჩემო ირაკლი თქო და ნუ მეორე დღეს გამოგიგზავნე ხო თორსდები და სიმართლე გითხრათ 15 წუთი მოვიდა რაგი და მალევე დაგიწერე ხო მაგრამ ეს მხოლოდ ჩემი რაკლის სიყვარული რა აი ძმამ სიყვარულით დამირეკა ძმას და აი ამ სიყვარულმა მოიყვანა მენდეთ ეს გულწრფელი სიტყვები რაც არის არაფერი დიდი ჩემი ასე ვთქვათ შეფასებით აღმოჩენა ამ სიმღერაში უბრალოდ თავსდებ თითოეული სიტყვის გულწრფელობაში რომ ვარ ზეცამდე გულწრფელი ჩემი ძმის სიყვარულით ჩემი დის სიყვარულით და საბოლოო ჯამში როდესაც ეს სიტყვები ღმერთით დაიწერა ჩემს დასუთხარე აბა მეთქი ნუცკო გამღერა ეს სიტყვები რომ ძმას გადაუგზავნოთ რომ აბა მოწონს თუ არა ნუცკომ გამღერა და ირაკლი მეუბნება ჩემ თავს გაფიცებო როგორი საყვარლად მღერის შენი და ხوار ხუმრობა და ოღონდ არც მაშინ ახსოვდა რომ ხელი ქონდათ შარტყმული მეც არა გიო ხო და შემდეგ უკვე ისე მოხდა რაღაც ღმერთით რომ ჩემმა ძმამ როგორც თავისი სიმღერა და სიტყვები ისე შეისისხორცა ეს პოეზია მე მისი ეს ჰანგები მუსიკალური მუსიკა შევისისხორცე და ჩემმა დაიკომ ორივე შეისისხორცა როგორც თავისი ასე ვთქვა და ესე იგი ნუცა ალამაზებს თავისი ბექვოკალით ასე ვთქვა ამ სიმღერას ლექსი შენ გეკოცნის ირაკლის ეკოცნის მუსიკა და არანჟირებაზეც რო ვისაუბრო და რომელ სტუდიაში ალბათ ჩვენივე სტუდიაში ჩაიწერა ხო ჩვენ სტუდიაში კი და ჩაწერის დროს გამახსენდა ნუცკოს ხმა, იმიტომ რომ აი აქტავები აკლდა ნამდვილად რომ მოусმინეთ და დაურეკე გიორგის და მეთქი ნუცკოს შეუძლია ეს კი როგორ არა დიდი სიამოვნებითო თან ნუცას ბედობა ახსოვდა თან ა მაშინ არ მახსოვდა უკვე დასრულდა ჩაწერა მაშინ გამახსენდა მე ხო ირაკლის ხელი ჩაუტყი თქო და დღეს ვახსენდი ირაკლი გახსოვს ხელი ჩორწო რა ხელი ჩავარტყით რომ მოუყე ვერ გახსენდა და მადლობა ჩემს ირაკლის რომ ხო შეეძლო 1000 წვეროსანი ძმობილი ყავს ნიჭიერი ძმები და მეგობრები რომელთაც შეეძლოთ რომ დაერეკა ირაკლის და 1000 გრძელფეხება მეგობარი შენ უნიკალური ხარ გილიკა არა შენაი იერა და ველოდებით აუცილებლად ბედობას ისევ ბედობას რაცა უფრო გლობალური ჩავდი ხო აუცილებლად ხელს ვარტყავთ ბედობას საინტერესო მოიფიქრე კიდევ რომ ახსენე ეს დღიდან შენ სტუდიას რა შეხება ირაკლი იმ მუსიკოსებს იმ ადამიანებს ვინც შენთან ერთად მუშაობენ ამ სტუდიაში ვინც იმუშაობს იმ ახალ პროდუქტზე რომელიც დამზადდება შენ სტუდიაში აი ამაზეც რომ ვისაუბრთ ინტერნაციონალური გუნდი მაქვს და ძალიან ნიჭიერი ხალხი სხვადასხვა ქვეყნიდან ჩვენი მისია ისაა რომ მივაქციოთ ყურადღება ქართულ ნიჭიერ მომღერლებს და როგორც მიღმა ყური მოვკარი ანუ რაღაცა საინტერესო პროექცია ხო საუბარი რომ თქვა თორიოდე სიტყვი თუ საიდუმლო არ არის და ვეძებთ უკვე ვიცით მე ვიცი პირადად ვინცა მაგრამ კოლეგიალური ჯერჯერობით ანუ არ გადაწყვეტილება იქნება რა თქმა უნდა
და იმედიადან რომ ნუციკოს და გიორგიც მოინაცვლებს. ანუ ესე იგი ნიჭიერ ადამიანებს მიეცემოთ საშუალება იმისა რომ არა მარტო ქართული მარკეტისთვის, ევროპული მარკეტისთვის საქართველოს ფარგლებს მიღმაცოს. ევროპაზეც აუცილებლად ვიმუშაოთ. შვენიერი, ანუ ეს არის ახალი პროექტი. აუდიო ვიდეო პროდაქშენი, რომელიც მე მინდა როგორც პროდიუსერი ვიყო და დავიხმარო ქართულ ნიჭიერ ხალხს, რომელიც ძალიან ბევრია მე როგორც ვიცი. და როგორც თავის დროზე მე მქონდა რაღაც შანსი და გამოვიყენე, მინდა რომ ხალხსაც ეს შანსი. მინდა აქვე თქვა გვერდიდან როგორც ჩანს ირაკლის იმდენად უყვარს საქართველოს ამას ჩემი თქმა და დასტური არ ჭირდება, მაგრამ მინდა რომ აღნიშნო, იმდენად ეფერება აი ყველას და ყველაფერს, რასაც მე ვხედავ და იმდენად უნდა რომ ქართველები და საქართველო ასახელოს, რომ ეს გამოსდის და ეს ნამდვილად გულით აკეთებს და აუცილებლად შენ გვერდში ვართ ყველა ვინც გიხარია შენ და ხარები. კი, იმიტომ რომ თუნდაც ის რაღაცა გარკვეული წლები როცა ირაკლი არ იმყოფებოდა საქართველოში, სიმღერები იწერებოდა, პრემიერდებოდა ჩვენს ტალღაზე და ეს სიმღერები იყო პატრიოტული, ეს სიმღერები იყო საქართველოზე და ეს ითმოდა ეს სიყვარული ნებისმიერი ადგილიდან თავისთავად იგრძნობოდა საქართველოში და ეხლა ალბათ კიდევ უფრო განსაკუთრებით იქიდან გამომდინარე რომ აქ ხარ და ესეთი კეთილი საქმე თუნდაც რომ ქართველებს ნიჭიერ ადამიანებს გვერდში დაუდგე დაეხმარო შენი სტუდიით შენი ნიჭიერებით ეს ძალიან ამაზე მაგარს მე მგონი ვერაფერს ისავს და კი ბატონო აპლოდისმენტები ჩვენ გვაკლეთ და ესე იგი კიდევ რაღაცა მინდოდა მე ხო კლიპის გადაღებას ხომ არაპირებთ სიმღერაზე ამ წელს ვერ მოვასებ, მაგრამ ძალიან მაგარი იდეა მაქვს მომავალ წელს და არა მარტო კლიპი იქნება. მიყვარს უფრო გაკეთება ვიდრე თქმა და ამიტომ დაუბრუნდით. კარგი და მე მინდა ცოტა შორეულ წარსულში გადავინაცვლოთ ჯგუფი ტეტატეთ. როგორ გავიხსენთ ეს პერიოდი? კი, კი, როგორ არა, მაგრამ დიდი ხნის წინ იყო. მგონი რაღაცა იმ გავსი, მსგავსი ხომ არ გაქვს იდეაში რომ გააკეთო ისევ რაღაცა? შეიძლება ქართული ფორმატის გაკეთება, კი, მაგრამ რა ვიცი, მე ფოკუსი უფრო იმაზე მაქვს პიროვნებაზე. თუ ნამდვილად ვნახავთ 4 ბიჭს და იმ კონცეფციას რომ ბოისბენდი გავაკეთოთ, რატომაც არა. აა ეს იდეა, ესე იგი მაინც გაჟღერდა, ესე იგი რა ბოისბენდი არის საუბარი? არა, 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 არა. პიროვნებას უნდა მივხვდეთ, აი ხლა გიორგი ხო? გიორგის ხომ არ შევთავაზებ ბოისბენდში მონაწილეობას. ხო, აბარა. პიროვნება თვითონ და ნუციკოც ახლა ნუციკო კი უფრო უნივერსალურია, მე ვფიქრობ და Spice Girls-ის გაკეთება შეიძლება ქართული ვარიანტის, მაგრამ სულოთაც ძალიან მაგარია მეგრა. კარგი და ისევ და ისევ სანამ სიმღერას მოვისმენდეთ, ახლა თან სიმღერაც ახალწლო არის, ახალწელს დაკავშირებით მინდა კითხოთ, ანუ არის თორა დაგეგმილი რაიმე ღონისძიება, სადაც 31 მაისში მიიღებთ მონაწილეობას, როგორ აპირებთ რომ შეხვდეთ ახალ 2023 წელს და მოკლედ მოდით ასე ვქნათ, ჯერ შევაჯამოთ 2022 წელი როგორი იყო თქვენთვის და შემდეგ უკვე ახალ წელთან დაკავშირებით გიყვართ თუ არა ახალი წელი, არის თუ არა ახალი წელი გამორჩეული დღესასწაული თქვენს ცხოვრებაში და რაიმე პლუს ტრადიციაც ხომ არ გაქვთ ახალ წელთან დაკავშირებით? მე მიყვარს ახალი წელი. და რამე განსაკუთრებული ის არის ხოლმე, რომ ტრადიციულად ხვდები ჩემს ოჯახის წევრთან ერთად და მე მეტყვი მეგობრებთან. ამ ჩემთვის არაჩვეულებრივია ყოველი წელი თუ არ ჯანმრთელი ჩემი ოჯახის წევრები თუ ჯანმრთელები არიან, მიხარია ყველაფერი განსაკუთრებული გარემოება არ მჭირდება. მთავარია ჩემი საყვარელი ოჯახის წევრები და მეგობრები მყავდნენ გარშემო და ვუყურო მათ გაღიმებულ სახეებს. ამიტომ ეს არის და ეს ამ თქვენ რას გაკეთებთ ხოლმე მეგობრებო? იცით, საოცარია ყოველი წამი, წუთი, საათი თუ წელიწადი ეს დაუმსახურებელი საჩქარია უფლის. და როდესაც ადამიანებს სხვა ადამიანების საჩქარს შეჩქნიან, მე ვფიქრობ ყველა ბედნიერია და მithumetes აი ამ ჟამს, როდესაც ახალი წლის დადგომას შენ უფალი ჩუქნის, უნდა გაიაზრო რომ რაც არ უნდა არაფერი გებადოს, შენ სამადლობელი უნდა უცხნა უფალს, იმიტომ რომ იმ დროს არსებობ ცოცხლად და შეიგრძნობ აი ამ მელანქოლიას თუ აი ამ ბედნიერებას სიცოცხლით სავსე. და ჩემს ძმაზე მინდა ორი სიტყვით წეღან ვეღარ მოвахერხე მეთქვა რომ ჩემ ირაკლის როგორც უყვარს სამშობლო საქართველოში, მე ვფიქრობ რომ გოგო ბიჭებმა უფრო მეტად უნდა ასე ვთქვათ შევეხიდოთ
ერთმანეთს რა, ჩემს ძმას რომ უყარს სამშობლო, სადაც არის მსოფლიოს ნებისმიერი წერტილიდან მენდეთ, რომ ბევრ ჩვენთაგანს შეიძლება მეც ისე ჩემს სამშობლოში ვერ მიყვარს სამშობლო და შორს ცხოვრება სამშობლოდან გაცლებით უფრო მეტად გააზრებინებს, თუ რაოდენ სანუკარ ადგილას გშვა შენ დედამან, შენმან და შეგქმნა მამა შენ. კი, მერე უფრო აფასე. და მე მინდა რომ ჩემს ძმის სევდიან თვალებში, მის ღიმილში ყოველთვის ამოვიკითხო ხოლმე, აი ეს რაც მე არა მაქვს აქ, მე არ მომნატრებია სამშობლო ასე როგორც ჩემს ძმას, მე ასე გრძელი ღამეებით და დღეებით არ დამსიზმრებია ჩემი სამშობლო როგორც მას, და იგი ჩემთვის არის აი ამ საოცარი მონატრების და ნოსტალგიის უფროსი ძმა და მასწავლებელი, და ვმადლობ ჩემ ძმას რომ მას შეუძლია რომ აქაც იყოს, იქაც იყოს, იმიტომ რომ მზეა, მზეა. კარგი, და ირაკლი, მოდი გვითხარი შენს ახალწო გეგმებზე, აქვე მიულოცოთ დამდეგიშობა ახალი წელი ჩვენს მსმენელს, სხვათა შორის ახლა ემიგრანტები გამახსნდნენ შენ საუბარზე, გიორგი, და მოდი ემიგრანტები მოვიკითხო დიდი სიყვარულით, იმიტომ სულ გვისმენენ, სულ ითხოვენ შენ სიმღერებს და შესაბამისად ფიქრობ ძალიან გაუხარდებათ ახლა ის, რომ ახალ სიმღერას, ახალწო სიმღერას შევთავაზებთ შენი შესრულებით. და მოვიკითხოთ საქართველო, მოვიკითხოთ ყველა შენი მსმენელი, მიულოცოთ დამდეგიშობა ახალი წელი და ვიცით თუ არა სად ვიქნებით 31 დეკემბერს, სად ხვდებით ახალ წელს. კი, რა თქმა უნდა, უულოცოთ ყველას დამდეგიშობა ახალ წელს, მაგრამ შეიძლება რომ გიპასუხოთ თქვენ კითხვაზე. კი ბატონო. ბავშვობაში კი, რა თქმა უნდა, მიყვარდა ახალი წელი, მაგრამ ახლა უფრო რაღაცა შობაა ჩვენთვის უფრო მნიშვნელოვანი და არა მარტო როცა რუსეთში ვცხოვრობდი და ევროპაში ვცხოვრობდი, მაინც ჩემთვის ტრადიცია იყო ჩამოსვლა აქ და უწმინდესთან ერთად სამებაში ყოფნა შობას. და ეს არის ალბათ ჩვენ ოჯახში ტრადიცია, რომელიც იმედი ამ წელიწადსაც გაგრძელდება და უსურვებ უწმინდეს ჯანმრთელობას პირველ რიგში. და რაც შეეხება ემიგრანტებს, სხვათა შორის დღეს შემთხვევით ვერ ვიტყვი, იმიტომ რომ არაფერი შემთხვევით არ ხდება. ნახე ჩემი ბავშვობის მეგობარი ტელევიზიაში, რომელიც მოსკოვში ერთესოში გავიზარდეთ, ქართველი. და უკვე 9 წელიწადია, როგორც აღმოჩნდა, ცხოვრობს თბილისში და ძალიან გამახარა. როგორც ამ შეხვედრამ და როგორც ამბავმა. და ამიტომ, ნუ პირველ რიგში რა მინდა უთხრა ემიგრანტებს, რომ და ისდრო როცა უნდა მოუსმინოთ ჩვენ უწმინდეს და დაუბრუნდეთ, მე ეგრე ვფიქრობ. და ამიტომ მე ეხლა აქ ვარ. ძალიან კარგი და ძალიან გამახარე შენი ჩვენთან სტუმრობით, არ დაიდარდო შენ სტუმრობით, იმიტომ როგორც უკვე გადაცემის საწყის აღნიშნე, ყოველთვის ესე დისტანციურად კონტაქტობდით ხოლმე. და საომალო გეგმები ორიოდე სიტყვით. ნუცა, გიორგი, ირაკლი და მოვისმინოთ სიმღერა, გავაჟღეროთ სიმღერა და ფიქრობ ნამდვილად. ეს არის პრინციპში, მე ესე ვიტყოდი, რომ პირველი საახალწო სიმღერა წელს, რომელიც ახლა დაპრემიერდება, იმიტომ რომ ჩემს გადაცემაში ჯერჯერობით საახალწო სიმღერა წელს, რომელიც გაჟღერდება, ანუ შეიძლება ითქვას, რომ ჩემი გადაცემა ზოგადად პარასკევით გადის, ხოლმე ის რადიო დუეტი, რომელზეც დღეს ახლა ვსაუბრობდი, თუმცა დღეიდან დავიწყეთ, იქიდან გამომდინარე, რომ სტუმრიანობა იქნება ჩვენს ეთერში ფაქტიურად 31 დეკემბრამდე და შეიძლება ითქვას და ასეც გამოდის, რომ ეს არის პირველი რიგი საახალწო სიმღერა, რომელიც აი ახლა გაჟღერდება და საახალწო განწყობაზე იზრუნებს და აუცილებლად პირდაპირ თავს მოგიყვანთ გონებაში. შობა ახალ წელს და საზღვრებს მიღმა მართლა ეს სიმღერა და ეს პოეზია გალაქტიკაში გამფენილ სიყვარულზეა საუბარი და მართლა ასეა რა. კი ბატონო, მოკლედ რაღაცა ვიკითხე და დამალე. აა, სამომავლო გეგმა, მაგრამ მომავალზე საუბარი რა? კი და ერთად, ეხლა მე როგორც მივხვდი, ბედობას აპირებთ რომ ისევ ერთად შეიკრიბოთ. ბედობას აუცილებლად მე და ირაკლი და გიორგი ჩაჭრის ამ. კარგად მოემზადები სურვილებისთვის, სიმართლეგით რა, გაჟღერებას უკვე მოურჩი, იმიტომ რომ რაც გამიჟღერებია ჯერჯერობით არ გამოსულა, ამიტომ დიდი ბოდიშს მოხდით, ვერ გავაჟღერებ, მაგრამ იმას გპირდებით რომ მე ვეცდები რომ გამოვანათო ჩემი ძმის ძმამ ერთი სხივი მომცეს და გამოვანათო მეც. გიორგი, შენ სამომავლო გეგმები გვაქვს თუ არა, რაიმე ესეც საინტერესო რაც შეგვიძლია რომ აღნიშნოთ ახლა პირდაპირ ეთერში? საოცარი საინტერესო გეგმები მაქვს, რომელიც
არის უფლისნება და მე წარმოდგენა არ მაქვს, მაგრამ მეტი მაქვს რომ იქნება ძალიან საინტერესო. იყოს ნება ღვთისა სურვილი მაქვს მხოლოდ და მხოლოდ სიყვარულის გაცემისა. ასე რომ იყოს ნება ღვთისაც. იყოს ნება ღვთისა სურვილი მაქვს გაცემისა. ეგრე საუბრობ რომ აი ვერც ვერაფერს დავამატებ ძმაო. შენთან ერთად ვიკრები. მაშინ მოგილოცავთ დამდეგშობა ახალ წელს და ბედნიერების სიხარულის და ყველაფერი საუკეთესოს მომტანი ყოფილიყოს 2023 წელს. დიდი მადლობა ასეთი თბილი დახვედრისთვის და ასევე ასევე თბილი შემოგბრძანებისთვის. აი ახლა უზნობ ახალ წელს ნამდვილად. ხო და კი, აი ახლა რომ გახვალ უკვე გრძნობ. დაგემშვიდობები და გავაჟღეროთ მაშინ სიმღერა, სიმღერა ახალი წელი, ირაკლი ფირცხალავა. ეს იგი მუსიკის ავტორი გახოთ ირაკლი ფირცხალავა, თავად შემსრულებელი, ლექსი გიორგის ეკუთვნის, ბეკვოკალი ნუცა ეკუთვნის და ექსკლუზივი ეკუთვნის არ დაიდარდოს და გადაცემა საკუთარი. და სიყვარული ყველას ეკუთვნის. კოსი, დიდი მადლობა ყველა შეხვედრაში. აი ბეკში ჩვენი ჯეკია. არა, როგორ გეკატრება. მოისმინეთ, შეაფასეთ, შეიყვარეთ და რაც მთავარია, დღევანდელი დღიდან უკვე შეგიძლიათ რომ შეიგრძნოთ წინა საახალწო განწყობა და ჩვენთან ერთად არ დაიდარდოსთან ერთად შეიქმნათ წინა საახალწო განწყობა, რომელზეც ნამდვილად იზრუნებს ჩვენი უდარდელი და ყველაზე რეიტინგული ტალღა FM სივრცეში.